მოგესალმებით, დღეს ჩვენ ვიმყოფებით კომპანია ელიბო ჯგუფის ლოჯისტიკური ცენტრის ერთ-ერთ მიმდინარე პროექტზე. ამ კონკრეტულ სივრცეში განთავსდება საწყობი და საოფისე ფართები. აღნიშნულ ობიექტზე კომპანია ბაუმერი უზრუნველყოფს სრული საინჟინრო სისტემების ინსტალაციას. საწყის ეტაპზე დამკვეთისგან მივიღეთ საინჟინრო პროექტი, რომლის სრული ოპტიმიზაცია და რევიზიაც მოხდა ჩვენი საინჟინრო ჯგუფის მიერ. ამ ეტაპზე მიმდინარეობს გათბობა-გაგრილების, ვენტილაციის, სახანძრო უსაფრთხოების, ელექტროობის, სუსტი დენების და წყალარინების სისტემების მონტაჟი. საწყობში, სადაც სურსათი ინახება, ტემპერატურის და ტენიანობის სწორი რეგულირება კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რადგან ისინი პირდაპირ ახდენენ გავლენას როგორც პროდუქციის ხარისხზე, ასევე უსაფრთხოებაზე. მაღალი ტენიანობა ქმნის იდეალურ პირობებს ბაქტერიების და ობის გასამრავლებლად, რაც კრიტიკულად სახიფათო არის სურსათისთვის. შენობის სიმაღლედან გამომდინარე, საინჟინრო პროექტის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო ჰაერის ნაკადის სწორი განაწილება საწყობის ქვედა ზონაში, რისთვისაც ზუსტად შეირჩა ცხაურების დიამეტრები და დახრის კუთხეები. შენობის გათბობა-გაგრილება ვენტილაციისთვის კომპანია ბაუმერმა შეარჩია მსოფლიოს წამყვანი იაპონური ბრენდის დაიკინის სისტემები. სწორედ ეს არის ბაუმერის სტანდარტი, რომელიც ქმნის საინჟინრო სრულყოფილებას.